ეროვნულ ბიბლიოთეკაში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონისა და ლიდერი ქალების შეხვედრა ერთი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. შეხვედრაზე დამსწრე ლიდერმა ქალებმა ოპოზიციური პარტიებიდან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ქვეყანაში არსებულ ვითარების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. ისაუბრეს გენდერულ ქართა პრობლემებზე და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. მას 150-მდე ლიდერი ქალი ესწრებოდა. ბატონი კლინტონის განმარტებები იმის თაობაზე, რომ ის ინფორმირებულია ყველაფრის თაობაზე, რაც ხდება საქართველოში და ის აპირებს ამ ყველაფრის თაობაზე ხელისუფლების უმაღლეს წარმომადგენლებთან საუბარს და ის, რომ საქართველო პლანინგებურად რჩება ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორების არეში, ფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფიქრობ, მაინც კარგია, რომ ამ ტიპის შეხვედრა შედგა. მან რამდენჯერმე ახსენა ოკუპირებულ ტერიტორიებზე საქართველოს ოკუპაცია თავის გამოსვლაში. ეს არის ძალიან კაფე მესეჯები მთელ მსოფლიოსთვის. ეს არის ამერიკის პოზიცია ჩვენ მიმართ. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ძალიან გვახარებს და გვაკმაყოფილებს. ერთია, რომ ჰილარი კლინტონი ძალიან ბრჩევას გაწევში და პოლიტიკის თვალსაზრისით მას კარგად ისმის, რა არის დემოკრატიის ჩამოყალიბება, მოყვა თავისი გამოცდილება ამერიკული, რა ეტაპები გაიარეს და ძალიან საინტერესო იყო მისი რჩევები. მამბზანა, რომ მიუხედავთ იმისა, რომ წინა საარჩევნო პერიოდში საპრეზიდენტო არჩევნებისა მე და პრეზიდენტი ობამა ვიღავით პოლიტიკური ოპონენტები, მე შეიძლება ვიღაცას გაუკვირდა, როგორ მუშაობთ ახლა ერთად. ჩვენ ორივე ვიცითო, რომ ყველაფერზე წინ და ყველაფერზე მაღლა პოლიტიკოსმა უნდა დააყენოს სახელმწიფო ინტერესები და ის, რომ მათ ორივეს ამერიკა უყვარს ძალიან, ეს არის ყველაფრის გადამწყვეტი. კითხვები იყო საკმაოდ მრავალფეროვანი, დაწყებული უსაფრთხოების საკითხებიდან ტერიტორიული მთლიანობის დევნილების პრობლემები, ნატოში გაწევრიანება, ასევე ისეთ თემები, როგორც ჯანდაცვა, განათლება, სასამართლოს დამოუკიდებლობა. ამ ცოტა მცირე დროის განმავლობაში ძალიან ბევრ საკითხზე მოვასწარით საუბარი და პრინციპში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ აი უშუალო ფორმატის გამო, რადგან ალებთან იყო ეს შეხვედრა, ძალიან გულწრფელი საუბარი წარიმართა.